მოგესალმებით, მე გახლავართ ტრავმატოლოგი ორთოპედი ლეონ ჩიკოტია, ბატონი საბა პაპუაშვილი, ქირურგი ორთოპედი. ჩვენ მოგიყვებით დღეს ძალიან საინტერესო ისტორიას 7 წლის პატარა გოგონაზე, რომელმაც ტრავმა მიიღო 4 თვის წინ, ბატუტიდან გადმოვარდნის შედეგად მიღებული აქვს მარჯვენა წინამხრისვლების მოტეხილობა. ეს გახლავართ ბავშვებში ძალიან იშვიათი მოტეხილობა, მონტეჯის ღია მოტეხილობა, ასევე დაზიანებული იყო ქსოვილები. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აუცილებლად დახურული წესით, ეს გახლავთ მისი ფოტო, ნაჩხლეტი ჭრილობა. მოგეხსენებათ, რომ ღია მოტეხილობის დროს ინფექციის რისკი ძალიან მაღალია. ეს გახლავთ დეფორმაცია, რომელიც ტიპიურია მონტეჯის მოტეხილობის დროს. და ოპერაციის მსვლელობის დროს მოხერხდა ის, რომ დახურული წესით ჩვენ არ გაგვიხსნია დაზიანების მიდამო. დისტალური მხრიდან გაკეთდა თითო სანტიმეტრიანი განაკვეთი და ელასტიური ღეროებით გაკეთდა ოსტეოსინთეზი. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ მონტეჯის მოტეხილობის დროს დამახასიათებელია სხივის თავის ამოვარნილობა, თუმცა ბადოსამის დროს ის ყდება ხოლმე და ჩვენ შემთხვევაშიც ის გახლავთ მოტეხილი. ეს გახლავთ ფოტო ზოგადი ანესთეზიის შემდგომ, ჩასწორების შემდგომ, სადაც ჩანს, რომ სხივის თავიც მოტეხილია. და ოპერაციის მსვლელობისას დახურულად ჩვენ მოახერხეთ, რომ ამ ღეროზე ერთგვარად წამოგვეცვა ეს სხივის თავი და როტაციის საშუალებით ჩაგვესწორებინა. ეს გახლავთ საკონტროლო სურათი. დღეს ჩვენ ვაპირებთ აი ამ მეტალოკონსტრუქციის ამოღებას, რადგან მან მისი ფუნქცია შეასრულა. შეხორცება ჩანს მშვენივრად აქ. შეხორცებულია სხივის თავიც, თავის ადგილასაც შეხორცებულია. მსგავსი ოპერაციები ახალ იშვიათია. ახალგაზრდა ქირურგები აუცილებლად უნდა იყვნენ ჩართული. ბატონი საბას ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ დღეს ჩვენ ათამდე მოვედით. უღმესი მადლობა ყურადღებისთვის.